მოგესალმები. აღნიშნული მედიტაცია საშუალებას მოგცემს, რომ აღადგინო შენი თავდაჯერებულობა. ამისათვის საჭიროა უბრალოდ გამომყვე პროცესში და განმარტოვდე დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში, ისე რომ არავინ და არაფერმა შეგიშალოს ხელი. მოძებნე კომფორტული ადგილი და მოერწყე მოხერხებულად, რათა იმოგზაურო საკუთარ თავში და აღადგინო წვდომა საკუთარ რესურსებთან და თავდაჯერებულობასთან. მაშ ასე, მოთავსდი კომფორტულად, გაასწორე ხერხემალი, ჩამოუშვი ფეხები და დაღუჭე თვალი და დააკვირდი, როგორ ეხება შენი სხეული იმ ადგილს, სადაც იყარ. უბრალოდ ისუნთქე, ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა, ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. და კონცენტრირდი შენს შინაგან შეგრძნებებზე. მოადუნე სახე, თვალები, ტუჩები, თავი, კისერი, ხელები და დუნდება შენი გულმკერდის არე, მუცელი, ფეხები და მოდუნებულობა მატულობს სხეულში პირდაპირ ახლა. და როდესაც მოდუნებულობა მატულობს პირდაპირ ახლა და შენი სხეული აგრძელებს კომფორტულად მოდუნებულობას, მოადუნე შენი გონებაც, რათა განთავისუფლდეს ყველაფერი იმისგან, რაც არ გაძლევს საშუალებას იყო თავდაჯერებული, იქ, სადაც ამას ჭეშმარიტად აქვს შენთვის მნიშვნელობა. გაიაზრე კონკრეტული სიტუაციები, ადგილები, ადამიანები, ურთიერთობები, სადაც გსურს მეტი თავდაჯერებულობა. შენმა ქვეცნობიერმა გადასარევად იცის ყველა სიტუაცია, ადგილი, ურთიერთობები, ადამიანები, სადაც შენი თავდაჯერებულობა კლებულობს. და ახლა შენს გონებაში ჩნდება გარკვეული სახის სიტუაციები, თუ უბრალოდ რამდენ სიტუაციაში, ადამიანთან ურთიერთობაში, ადგილზე გეუფლება თავდაუჯერებლობა. და მე ვიცი, რომ შენი ქვეცნობიერი ამას ქმნის გარკვეული პოზიტიური მიზნით. სადღაც, როდესღაც შენს ცხოვრებაში ასეთმა თავდაუჯერებლობამ მოიტანა შედეგი, ან მოახდინე რაიმე სიტუაციასთან ადაპტაცია ამ ყველაფრით, ან გადარჩი რაიმე სიტუაციაში და ან კიდევ ამან მოგცა შედეგიანობა. და ახლა, როდესაც შენ გესმის ჩემი ხმა, შენი ქვეცნობიერი ანხორციელებს ყველა აუცილებელ შინაგან ცვლილებას იმისთვის, რომ შეინარჩუნოს თავდაუჯერებლობის პოზიტიური მიზანი და შექმნას ახალი თავდაჯერებული ქცევა. ისეთნაირად, რომ შენ იყო თავდაჯერებული და ამავე დროს შეინარჩუნო ყველა ის პოზიტივი, რომელიც ადრე იქმნებოდა თავდაუჯერებლობით. შენ შეგიძლია წარმოიდგინო, რომ ამ მომენტიდან აგრძელებ თავდაჯერებულ სვლას მომავალში და იმ მომენტებში, სადაც ადრე გრძნობდი თავდაუჯერებლობას, გრძნობ თავდაჯერებას. გესმის თუ რამდენად მეგობრული გახდა შენთვის შენი შინაგანი დიალოგი. ეს შინაგანი ხმა, რომელიც შეიძლება ადრე გთრგუნავდა, გადაიქცა შენს საუკეთესო მოკავშირედ. შენი შინაგანი სურათები გიჩვენებს შთამაგონებელ პოზიტიურ ფილმებს თუ როგორი შედეგიანია შენი ცხოვრება გაზრდილი თავდაჯერებულობით. შენ წარმოიდგენ, რომ ასეთი თავდაჯერებულობით ცხოვრობ შემდეგი რამდენიმე კვირის განმავლობაში და ამჩნევ, რამდენი რამ შეიცვალა პოზიტიურად შენს ცხოვრებაში. პირდაპირ ახლა შენ შეგიძლია, რომ შთანთქო ეს პოზიტიური ენერგია. შენ შთანთქავ ამ პოზიტიურ ენერგიას, იკრებ მას შენთვის, მაშინ როდესაც პირდაპირ ახლა შენი ქვეცნობიერი აუმჯობესებს შენს კავშირს შენს შინაგან სიბრძნესთან, რესურსებთან, საკუთარი თავის გაგების უნართან. და ახლა და სანამ დავიწყებ უკუთვლას, მინდა გთხოვო, რომ მან გაგახსენოს შენმა ქვეცნობიერმა ყველა საუკეთესო აზრი შენი თავის შესახებ, რომელიც გწვევია ცხოვრებაში. 10 9 8 7 6 5 4 3 2 1. როდესაც იქნები მზად, გაახილეთ თვალები. დარჩი ამ მდგომარეობაში ცოტა ხანს, იქცენი ფეხის წერფები. ოთახში ჰაერის ტემპერატურა. და კიდევ ერთხელ, როდესაც მზად იქნები, დაბრუნდი აქ და ამჟამად. მადლობა ყურადღებისთვის. კარგი იქნება თუ ამ სავარჯიშოს მოისმენ სრული ერთი კვირის განმავლობაში, ისე რომ არ გამოტოვებ არც ერთ დღეს. თუ უფრო მეტ ხანს მოусმენ, უფრო უკეთესი იქნება, თუ არა და მინიმუმ ერთი კვირა აუცილებელია ამ სავარჯიშოს მოსვენა.